დღეს რუსთავში კოსტავას მიმდებარე ტერიტორიაზე ყაზახეთის რესპუბლიკის საპატიო საკონსულო დაწესებულება გაიხსნა. დაწესებულებას ორი საკონსულო ოლქი აქვს, ქვემო ქართლსა და მცხეთა მთიანეთში. საკონსულო დაწესებულებების ფუნქციებში სხვა მრავალ ფუნქციასთან ერთად ყაზახეთის მოქალაქეთა კანონიერი ინტერესების დაცვა შევა. ასევე საქართველოსა და ყაზახეთს შორის სავაჭრო, ეკონომიკური, კულტურული და სამეცნიერო ურთიერთობების, მეგობრობის განვითარებისა და გაღრმავებისთვის ხელი შეწყობა. საკონსულო ოფიციალურად ყაზახეთის საპატიო და სრულუფლებიანმა ელჩმა საქართველოში ბაურჟან მუხამეჯანოვმა, ყაზახეთის საპატიო კონსულმა საქართველოში გიორგი ჯახუტაშვილმა და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ხვთისიაშვილმა გახსნეს. გახსნის ცერემონიას ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საპატიო კონსულს ყოველთვის აქვს თავისი გეგმა, თავის ფუნქცია, რა მიმართულებით მუშაობს და ეს ძირითადად არის საავტო ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავება და გაძლიერება ქვეყნებს შორის, არის კულტურული მიმართულება, ბევრი მიმართულებები, რა მიმართულებითაც მას შეუძლია რომ ორ ქვეყანას შეუწყოს ხელი და უფრო მეტი ურთიერთობა ქონდეს სხვადასხვა სექტორში და სფეროში. საპატიო საკონსულოს დაწესებულების ძირითადი ფუნქცია არის ყაზახეთის მოქალაქეების, მათ შორის ფიზიკური და იურიდიული პირების ინტერესების კანონის მიხედვით, საერთაშორისო ნორმების მიხედვით დაცვა. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვემო ქართლში და მცხეთა მთიანეთში ესეთი ოლქების დაფარვით ქალაქ რუსთავში უკვე არის საპატიო საკონსულო, რადგან ნებისმიერი ყაზახეთის მოქალაქეს ან იურიდიულ პირს შეუძლია მომართოს და მომართოს დახმარებისთვის. ჩვენი ქვეყანა გლობალურად ფიქრობს საკუთარი მოქალაქეების ინტერესებზე. ამიტომ საკონსულოს ამ რეგიონში გახსნა უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებაა. პანდემიამ ძიმე დაისახა როგორც ჩვენი ქვეყნების ეკონომიკაზე, ასევე ურთიერთობებზეც, რადგან თბილისიდან მხოლოდ ერთი ჩარტერული რეისი მოქმედებს ასტანამდე. ფრენების რაოდენობის მატება კი კიდევ უფრო გაამყარებდა ორი ერის ურთიერთობებს. ბიზნეს სექტორებსა და ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები არ უნდა გაიყინოს. შესაძლებელია რა თქმა უნდა რომ საპატიო საკონსულო გაიხსნა რუსთავში და ამ ქალაქში იქნება მეერთი მთავარი ოფისი. რა თქმა უნდა ეს ემსახურება პირველ რიგში ხალხთა მეგობრობას და ის საინვესტიციო გარემო, რასაც ყაზახეთის რესპუბლიკა საქართველოში აბანდებს, იქნება ალბათ მნიშვნელოვანი იმისთვისაც, თავის გეოპოლიტიკური მდგომარეობა ქალაქის რუსთავის იქნება ალბათ ერთ-ერთი მიმზიდველი საინვესტიციო გარემოში.